Şey götürüyorsun ama diyor, diri mozgarıyla diri mobatse Arkimen diri ama diyor ki diri mobatse meosseda meosseyse savgulis. Çeba Lamazoda Kohta Elo Kartuyolo Ben buna Pisano Romelitam Dita Yerveli Çesegi Mahmut Benim o zannedi sadisa Da Bir adamı yaz Gatsın Oba Romelit Gelsin Eşiye Esar Çesegi Botvari Giyorgi Vari Çesegi Çemik Vari Yalis Marto vida tamusuli basla ediyor. Ama sahnesi ki meriyse ki, ben de meriyse ki sabımanla, ikiden tamusul meriyse ki, o kaşıda ki, lauki basla ediyor. Ase bu zehir ya basil, basil bir basil. Basil bir basil. O ikiden. Şimdi var ya sen gari sen ki, sahip resim Αυτό δεν το ρομπούκτα ούτα, αλλά τα δε, είμαστε το δωτό. Ίσα σύμβλη εδώ, βλέπετε τα μάτσα πρώτα, έχεις πάλι από εμάς, πάλι. Απές, βιετνιέρια έρι, βιετνιέρια έσ κούτχε. Χωρίτσιτ, κούτχεψ, σαν Ben kutkutuz kavmardırsa. Yedniyeri ya es çok nari raseti pirom ne başva mitam. Raseti blot söyle kaçı, patiyosani kaçı, zilobiyani kaçı, tamda bali kaçı. Ne zahan hep ki arari çur ebze de bana giyebze sakme. Diskam ebze, mankan ebze de cibeze. Aris, radon ega. Şöyle bak, ubralo, ubralo kaçı. Arkonya dedi çure bir daha dedi panagiye bir daha. Kara don diye bir başı tutay dedi kara. Bina o. Bu ki panagiye geldi. Bet niye ya es kutxe? Marto an kutxes kara. İs kela saç kondu. Sopluyorsun. Sopluyor 7 milyar di. Merve milyar di dayı kola. Vinç same bas i same. Vinç Kriste samik ne ba? Georgi mas kurat ge bas mi akse. Bet niye ya es kutxe? Sama koga. Kero maseti pirun ne ba? Şva. Ne სამეგრელოში მუშაობდი ამბროსი ხელაიას დაბადების დღე იყო და ასე უთხარი სოფელს სოფელში ვიყავი ბედნიერი ხართ რომ ამბროსი ხელაიას ანა კაცი შვა თქვენ მომიცა მე უთხარი თქვენ რაღაცა მადლი გაქვს ახანებსა იგე მამა გიორგი დაიბადა 1923 წლის 30 აგვისტოს სოფელ ჭოგნარში მამა გიორგის მამა შალვა ბასილაძე მეორე მსოფლიო ომში იბრძოდა და იქ დაიკარგა Beda Svarvala Ediberidzes Martos Moutzia gaciroebashi 5 shvilis gazrda. Rogorc mama Georgis akhlo natesavebi ixseneben, misi rchevloba da gansakutrebuloba ghmerts aqnidanve gamouvlenia. Ertkhal turme deda saqnidan shemoesma. Khalo nakhet maqvala male midi samkhoqnidano da martlats moghutsi natesavi khali or qvirashi gardatsrila. Mama Georgis deda gaqvirvebuli qopila ena audgam bavsh rogor sheezlo es sitqvebi etkva. ბავშვობაში კიდე დედის გადმოცემით ვიცი, რომ ყოფილა ერთი შვიდი თვის. შვიდი თვის ყოფილა აგვნით, პატარა სახლი ჰქონდა მეო, მამა რო დაიკარგა ჯარში, იმაში დავიზარდეთ ხუთნი. ამ მხარეზე ბუხარი ჰქონდა და დედას დაუტვევია აქ აგვნით, ბიცოლას დაუძახია, რომ სიცხე აქო ვიღაცას და წამოდიო რა. მოდი, ვერაფერს ვერ გავუკეთებ. იქ წასულა დედა ძინებია მაგას. ხო და რომ მოსულა დედა იქი და რომ გადმოსულა, ბუხარი ანთებული ყოფილა. მოშორებით მდგარ აყვანდა, ის ნაპერწკალი იქიდან გადმოვარდნენ და დაცემულა აყვანს, რა ვიცი, როგორ დაეცა პირდაპირ. სულ ყველაფერი დამწვარა შვილო არ ტახები. გლეიბიც დამწვარა. რაზეც წოლილა ჩემი ძმა, ის იყო მთელი და ბოლ შარაფელი არ ჰქონდა მოწეული. ერთი ნაპერწკალი არ ჰქონდა მიკარებულიო. დედას უკვირდა, არ ვიცი ეს რანაირი არის.
არადა თმა ქონდა ისეთი პატარა სურათები რო ქონდა ხო და თვითონაც იტყოდა რომ მე თვითონ ვიცი რაც გამოვალ აი რაცა ვარ სურათში ესე ვიქნები მიღებში აი თლები სულ ოკონები და ლამაზი ბავში იყო ხო და მართლა გაყვა მაგზას мама шалва ქიოდა ბაბუაჩებს ვაშკაცი გასი ყოფილა ძალიან ფიზიკურად ძალიან ძლიერი 42 წელში წავიდა სამომულო ომში мама 40 წელზე ომში გადაიცვალა ხო მოგვიდა დაღუპისისა პატარა იყო მაგრამ ტიროდა მამაც мама შეიმომტარა ფებია ჩემის ჯოგნარელი იყო ვარვალა ედიბერიძის ხალი იყო და ფებია აი მოსიყვარულე ხალი იყო მართა სიმართლის ხმელი რაც მეგერიდებოდა იგი არაფერს სიმართლის ხმელი და ძალიან სულადიანი კიდევ ასე რო ვთქვა მაშინ ძალიან გაჭირვებულები ვიყავით ძალიან დედა საყვა ხუთი შვილი წესი ეპატიოსანი ვერ ინახავდა შვილებს ვერ აში ხო და დედა ისე გინახავდა რომ მიხონდა რძე ქუთაისში ბეჭით უნდა შეეტანა ის ტვირთი 7 კილომეტრი იქნა შვილი აქედან რომ ისე მოვიდოდა რომ მოესწრო ჩვენთვის ისე ლოგინში რომ გულიარ შევწუხებოდა და მოეტანა საჭმე იმ საჭმეს რომ მოიტანა ხო იქიდე სამი მაზლი შვილები ეყავდა ბოშე აგერ წინ კიდე ოჯახი არ ეხა მაღაზი აქ იქა იმაცაც უნდა გეენაწილა იმგეს არა აქ შიაო და გაანაწილებ ესე სუყელას იმას წოლურებია იმას წოლურე მაგრამ თურმე ვარბალა რომ მეიძანდა პურს და უნაწილებდა ყველას პური იყო ახ პირველი საჭმელი ამეთი რა ქონდა ხა ხემალ რო შემევიდოდა ზღებოვით მე რა შეიძლება გიორგი თქვა და გამძლელს უძახოდა აი ჩემი გამძლელი არის ეგ ხემალი ეობიც ასდილიან სამაგიოს და ასე ხო და თვითონ როგორი სულიერი მშობელი არ შეიძლება რომ ცუდი მშობელი შვილი ასეთი გამომგვარიოს და ჩვენს მიცავართ მაგიოს შვილები ეობა უნდა შევიდეს мама გაბრიელის მსგავსად პატარა გიორგიც 12 წლის გაპარულა სახლიდან და სვეტიცხოველში მარტო მისულა მაშინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე გახლდათ, რომელიც გაოცებული დარჩა, ასეთი პატარა როგორ ჩავიდა მცხეთაში და დარჩენის სურვილიც გამოთქვა. უწმინდესი კალისტრატე პატარა გიორგის მოეფერა და უთხრა: ჯერ პატარა ხარ, რომ გაიზრდები, მერე მოდიო. პატარა გიორგის ხარდად უპასუხია პატრიარქისთვის: მერე ჩემთვის ადგილი რომ აღარ იქნესო, პატრიარქს გაეცინა და უთხრა: შენ გაიზრდე და ადგილს მე შეგინახავო. პატრიარქ კალისტრატეს სატვირთო მანქანით გაუგზავნია პატარა გიორგის სახლში. როდი წამოსულა შულო 12 წლის ყოფილა მაგი წამოსულა. ან როგორია რაღაცო ჩამოდიოდა ერთი დღე რა თქმა უნდა ვერ ჩამოვიდოდა ალბათ თბილისში. ჩამოსულა 12 წლის და მისულა თურმე უნდა და მაშინვე სასულიერო პირი გამხდარიყო. და მოვიდა და თქვა რომ არავა ასე მითხრესო რომ ჯერ შენი დრო აქ არ არიო, წადიო, საცასწავლო სკოლაში ვიყავიო და მოვდრო რომ შენ თვითონ მოხვალ აქ ისე. ძალიან კარგი ბავშვი იყო, კაი ბავშვი იყო, ყველას უყვარდა მასწავლებელი სკოლაში. წელიწადზე დასულაში გიწინდა და საწყალ დაკერილ შროლის. სუფთა დადიოდა უყვარდა ძალიან სწავლა უყვარდა კაი ბიჭი იყო გიორგი ბავშვებისაც გამოირჩეოდა ყველაფერში გამორჩეული იყო უყვარდა მეგობრობა უყვარდა სიმართლე და არ არსებობდა რომ მის გვერდით ვინმე დაეჩაგრა ვინმეს როგორ ხდება ცხოვრებაში ყოველთვის ძლიერი ჩაგრა სპასესუს მაგრამ გიორგისთან ასეთი რამე არ შეიძლება მომხდარიყო რადგან ის იყო ბუნებით სიმართლის მხარეზე ყოველთვის და ის გვიფიქრებს ტელემაყურებლები რომ ის მუშტიკრივით ან ცემატყებით ერეოდა ამ პრობლემის მოგვარებაში
იმას ჰქონდა საოცარი შინაგანი ძალა და მის ნაცვლად საოცარი დამაჯერებლობა ახლდა. მამამისშვილის მოყვარული, საქმიანი ბიჭი იყო, ყველას ეხმარებოდა ბავშვობიდანვე, ისეთი იყო სიცოცხლით სავსე. ჭოგნარი საშინელი რვა კლასი დაამთავრა, მერე ყახჭირში დაამთავრა. მერე აქ ქარელში ბრეთის სამეურნეო ტექნიკუმი დაამთავრა, მაგრამ ისენი არაფერში ვერ გამოიყენა. ეგ უფრო არჩია რაზეც იყო და მაგიდა მთელი ქვეყანაც. სკოლის დამთავრების შემდეგ მამა გიორგი ჯარში გაიწვიეს. ჯარის მოხდის შემდეგ 1969 წელს მომცხეთის სასულიერო სემინარიაში ჩააბარა. როგორც დეკანო ზიუშანგი ჩარკვიანი იხსენებს, გიორგი იყო თავმდაბალი ყველასგან მორიდებული და პატივსაცემი სტუდენტი. მე როგორც გიორგის თანასოფლერი ყოველთვის ახლოს ვიყავ იმასთან და მწამდა, რომ ის იქნებოდა დიდი ეკლესიის მსახური, რომელიც აღსრულდა კიდეც. სამუდა კრასებს შევედი ესეი ცხედი სასულიერო და პირველ გამოჟვა და ახლა უკვე ცხახსო ილიანო რაბრაგავდა ილიანო დებერი ეს მაგრამ როცა გეცნა სკოლა მაშინ შევედილე სამუდა კაცი შევედო და წნედი შევა მერე 40 წელი იმუჩავე და ვარა სამუდა თუსმენი სექსიონი შეგადას мама георгий 1970 წელს მოვიდა სასულიერო სემინარიაში ასწავლებლად და რა თქმა უნდა ჩაბარა მისაღები გამოცდები ძალიან კარგად სწავლობდა თავისი დიდი ნიჭი და ინტერესი გამოავლინა სწავლისადმი უფრისადმი და შემდეგ რა თქმა უნდა იყო ჩაფიქრებული ლოცულობდა და მაყლოვანის ეკლესიაში ფინანდოს ტაძარში დადიოდა ხშირად და იქ ლოცულობდა დედათა მონასტერში უყვარდა უფლის ყართან მისვლა ლოცულობდა იქ და დაყვასებდა იგი უფალს მარტოებით იყო და თავისთვის ლოცულობდა იგი არ ერეოდა არავის საქმეებში არ საინტერესებდა თქვენი საქმეები არც სხვის საქმეები არც არავის საქმეები და მარტო ისო და მის საქმე ლოცვა და ღვედრება ღმერთისადმი და უყვარდა ძალიან ლოცვა ფინანდოს ბაყლოვანის კუთხეში პატარა ტაძართან ლოცულობდა ხშირად. დიდებული ახალგაზრდა იყო, მაღალი ბიჭი იყო. სწავლობდა წნარად, მშვიდობიანად. ლაპარაკი არ უყვარდა მაინდამაინც ბევრი და დიდება უკვე შემდეგ მისი მოღვაწეობა თქვენი თვითონ პირველად წარიმართა და კარგი მოძღვარი და კარგი ქართველი ეკლესიის მსახური და 1973 წელს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დავით მეხუთემ მამა გიორგი დიაკვნად აკურთხა, ხოლო იმავე წელს მღვდლად დაასხა ხელი. უწმინდეს დავითს ძალიან ყვარებია მამა გიორგი და თურმე მას სიყვარულით მოვლენას ეძახდა. მამა გიორგი ყოველთვის დიდი სიყვარულით იხსენებდა თავის მაკურთხებელს. არი ჩიტკინდა წინ მოვლენა იხარ შენ? ბიჭო, მიზახოდე კი რამდენადაა? გუდიდე ზაღლავას ახლა ხიდან მოვლენებული ხარ. ჩემო ცებელი ვეთეი. ბატონი გაბრიელი მე ახლა შეიძლება ვატყობდი მაშინ რაღაც რაღაცებს მაგას მაგრამ თვითონ უფრო მაგას ვატყობდა რომ 13 სტუდენტი მე მიყავდი მოსახსენებლად ვიყავდი. მე ჩვენს ფალმო ბები აი ნიგა და სტუდენტი რატომ ვაკენებს ესე? და უთხარი ბატონო, აბრიე რატომ ვაკენებს? შენ მოვლენაი ხარ შვიდო. რაზი მოვლენაო, ნუ არ გამახსიო კიდე. აზე მე მითხრა მეზი პირველა. შენ შვიდო მოვლენა ხარ. თან დევიდა ის დავითვე ხუთე და ჯიჯო, შენ არ გესმის ხოლმე? გიორგი აფხაზეთ ვიდეო და ის ნაკუთხილა მეზე. დავით მეხუთეს ნაკუთხილა. ორმეტრიანი კაცი მამა გიორგი ამბობდა რომ დავით მაკურთხამეო. დავით მეხუთე და იტყოდა ხოლმე დავით მეხუთეს დიდი ძალა ჰქონდა.
ძალიან დიდი სულიერი мама იყო. ესო ჩემი მაკურთხეველი იყო და გაუხარდებოდა ხო. ერთხელ თქვა რომ მთელი ჩემი ცხოვრება წინასწარ მითხრა და ვითვეხთო. მთელი 40 წელიო მითხრაოდა მერე მითხრა შულო მეწოდები მოწამეობრივი ახსასრულშითვისო. მაგრამო ვაჟკაცები არ ამ საქმეში საჭირო აჩრობა არ ვარ გაოდა შეცო კაცი უნდა იყო და ვაჟკაციო სასულიერო სისტემაშიო სასულიერო პირიო უნდა ვაჟკაცი იყოსო შეშერ შეიძლება ძალიან უყვარდა 17 დეორატერის დავითი და ხშირად ამბობდა რომ ის იყო დიდი ხედვის მქონე და დიდი ძალის მქონე მოძღვარიო და შეხათა შორის სურათებშიც ხშირად შემინიშნავს რომ ძალიან გავს დავით მეხუთეს გარკვევით. ძალიან უყვართ და ძალიან აფასებდა მას. მე რა თქმა უნდა მიხაროდა რომ დავითთან სისხლის მიერი გადასაუბოც აკავშირებდა და ძალიან მახარებდა მამაკიურების ეს სიტყვები. Ну, დავით მეხუთე იყო ასეთი ნამდვილად რომ როგორც патриархс чирდება და патриархს ეჭირდება ეყადრება ესეთი რაღაცა ძალიან სიმткиცით იყო ძალიან თავდადებული პიროვნება იყო და ნამდვილად მიუხედავად იმისა რომ ძალდედობა იყო ყველაფერი იგი ყოველთვის იდგა იმ მოწოდების სიმაღლეზე როგორც არის რომ ღვთისმებარა არის ისი განხორციელება რომ მართლაც ერთი მას იფარავდა და შეეწევა ხდულად ხელდასხმის შემდეგ мама გიორგი მსახურობდა მოწამეთას წმინდა დავით და კონსტანტინეს მამათა მონასტერში, სადაც 40 წლის მანძილზე სიცოცხლის ბოლომდე მოღვაწეობდა. და რა თქმა უნდა, შემდეგ 1973 წელს დაამთავრა მან სასულიერო სემინარია და შემდეგ დაკურთხი იქნა დიაკვნად ჯერ შემდეგ ვლად და მუშაობდა სამსახური სიგნაწესეს დავით და კონსტანტინეს მოწამეთის ეკლესიაში და რა თქმა უნდა გამოვლინა მისი დიდი ნიჭი და წინასწარმეტყველური უნარი, ლოცვები და ხალხის განკურნება, სიწმინდე და მან ბევრი ხალხი მოაქცია ეკლესიისაკენ დააყენა ჭეშმარიტებისაზე, სიწმინდისაზე და ყოველთვის მოწვეთა საზოგადოება ძალიან უყვარდა მისი მაღალი დონე, მაღალი ინტელექტი და ხონდა დიდი წინასწარმეტყველური უნარი და შორს განჭა სულიერად ისე ცხოვრობდა როგორც დედი და ცელებატის წოდება ჰქონდა мама გიორგის და უცხოელი მოძღვარი იყო мама გიორგი ამბობდა რომ ღდლად და ბერად უნდა დაიბადო ეხლა შეიძლება უკაცი აკურთხო ღდლად მაგრამ არ იყოსო მოწოდებით შინაგანად ღდელი ფერობა ბერად თუ არ დაიბადეო ბერი როგორ უნდა გახდეო უდა კონდეს ის ბუნებაშიო და შემდეგ ვითარდება როდესაც აიკოცებია შემდეგ გავითარდება ესო ამბობენ რომ აი აღკვეცილი არისო ჩვენ არ ვიცი შეიძლება იყო აღკვეცილი ეს თირამეს გამიგია რომ დავით მეხუთე აღკვეცა ის საიდუმლოდ მაგრამ მე არ ვიცი ეს мама გიორგის აქვს ნათქვამი რომ ასე გადაწყდა დავით მეხუთესთანო ღვთამთავრად უნდა ვეკურთხებინაო მაგრამ მეო ასე გადაწყდაო რომ ყოველგვარი იერარქიის გარეშე უნდა ყოფილიყავი ასე იყო საჭირო საქმისთვისო მე ეს ვიცი ეს აქვს ნათქვამი мама გიორგის და რატომ და როგორ ეს უკვე თვითონ იცოდა და მის мама ყურთხევა მაგას ძერვა ცხოვრობა მამა გიორგის ჭორიზონეძეც კი არ არის დაბია მისი კაცობის მისი ადამიანური მისი ღირსება შეგვღალული ჭორიზონეძეც არ არის ხო მამა გიორგის ფაზონო აი კი არა ის ვარის ფაროშა ფაშვეთ რომელიც ვინანი იყო მაგი მამა დავით დავიძე უში ხალი რომ მივიდა კი აქეთან ამიდა რომ ფეხზიმეთ იმას დააბრალებ მასეთი რაღაცა და ფაი машина თუ არის მაშინ დაიბადოთ თუ არა ფაშმას და შუა ამ დონეზე წორი არ უთქვის გამიგე ამაგერ ისე გაატარა ცხოვრება ფერობა ცხოვრება შეიძლება ბერი იყოს და არის ცხოვრობენულად შეიძლება არ იყოს ბერი და ბერულად ცხოვრება ხა мама გიორგი ცხოვრა ესე ცხოვრობდა რა სხვანაირად ბერულად ცხოვრობდა ფერობა მარტო გარეგანი ფორმა არ არის შინაგანი თომარობაც არის და мама გიორგი თავისი ღვაწლით და შრომის წერეთ მაგას ადასტურებდა რომ ის იყო ძალიან დიდი ბერული სულის მქონე მოღვაწე
და საკუთარ შვილებში მოიაზრებდა ყველა ქართელს. ეს თავისთავად ცხადია, რომ მას დიდი განცდა ჰქონდა იმისა, რომ ყველა ქართელი უყვარდა. განურჩევლად ამიგეს ქესის და ამისთვის, რომ ყველა ის სულიერ შვილი იყო და ყველა ყოველთვის ყველას ბაბუა იყო და ყველას მამა იყო. ჩემთვის მამა იყო მაგალითად და ძალიან პატივცემდი. მე მამა არ ამყავს, არ მყავდა არც მაშინ, როცა მამა გიორგი გავიცანი, მე არ მყავდა მამა. მამა გიორგი იყო ერთ-ერთი უწყინვალესი მოძღვარი, დიდი ქრისტიანი, ამავე დროს დიდი ქართველი, დიდი პატრიოტი, დიდი მამულიშვილი და გულად კერული ჩემი სამშობლოს ბედზე და ხუცი გაზისთვის 80 წელს იყო მიღწეული და ისე როდის დაიწყო, აი დიდი ხნის წინ დაიწყო და მთელი საქართველო ჰქონდა ფეხით შემოვლილი. ეს თავისებური დიდი ღვაწლი იყო, იმიტომ რომ სალოცავში რო ადამიანი შორ კილომეტრებზე ფეხით მიგზანდება, იმით ყოდა ხომ ჩვენი მოხუცი ადამიანები იტყოდნენ, აი შვილ მაშინ გიწირავს სალოცავი, ცოტა დაიღლებიო, ცოტა შეწუხდებიო, ცოტა ისე გამოხატავ იმდით სიყვარულს, რომ თან ძალას თვითონ გაძლევსო. აი ესეთი იყო მამა გიორგი ფასილაძე. პირველ რიგში ადამიანში ყველაზე უმთავრესი ჩემი პატარა ხონებიც ას სიალალი, აი გული წმინდა დაბადე ჩემ ჩვენთან აღმერთო და სული წფელი განგვიახლე გონსა ჩვენს გონთა ჩვენთან. ძალიან ძალიან ალალი ადამიანი იყო, აი ნამდვილი ქართული სულის უბოროტო უწინარი, სიყვარულე მოალერსე, რომ ძალიან თბილი, როგორც უნდა იყოს ეშმარიტი ქრისტიანი. ეს იყო ძველი საუკუნეების ჩვენი წმინდა მამების, ჩვენი დიდი მოღვაწეების, ჩვენი დიდი წინაპრების მაგალითი. გამომხატველი, ესე იგი მათი დიდი მადლის მატარებელი, როგორც ისინი იყვნენ დიდი მადლის მატარებელი, იმიტომ დღემდე მოგვიყვანეს და შემოგვინახეს ურყევი მართლმადიდებელი ქრისტიანულის წმენა. ასეთი იყო მამა გიორგი უმძიმეს 20-მეორე და 21-ე საუკუნეში. უამრავი კეთილი ფისერები ჰქონდა და უამრავ დიდი ხანი შეიძლება მასზე საუბარი და მისი კეთილზე ვერ ამოწურავს საუბარს ალბათ. იდეულო საზოგადოება, მე ბედნიერი ვარ, რომ ღირსი გავხდი ამ საღამოზე დასწრების ამ ბრწყინვალე საღამოზე, სადაც დიდებული ბერის ღმერთთან ყოფის და ჩვენთან ყოფი ბერების მოძღვრების, მამა გაბრიელის და მამა გიორგის საღამოა. ჩვენ გვეწვია დიდებული მოძღვარი ღმერთისთვის, საქართველოსთვის, ადამიანის სიყვარულისთვის, თავდადებული, თავგანწირული, წამებამდე მლოცველი და არ დახკლებია ამ ღვთისმსახურის სიავენი და ყველაფერს რომ გაუძლო და მარტო ერთი დიდი სასწაული რომ გლები რომ გარშემოერტყნენ და წმინდა გიორგი რომ ელბასავით შემოფრინდა და სასწაული უჩვენო და გადაარჩინა მარტოდ მყოფი უყუნეთ წესი გლებ შემორტყმული მამა გიორგი ფასილაძე. ეს ჰქონდა დიდი სასწაულები რომ ზამთრის ღამეში როგორ ჩვენი მოსია როგორ დაუღამდა ეგრან და დაისვენა გლები შემოეხნენ ხალხს და თეთრი ცხენით ელვასავით გამიჩნდა ხედარი და უთხრა რომ აქ რა გინდა შე კაი კაცო
ხავსი ვაშიო, გენოსი და იმაშიო, სიგნალაშიო. ამ ხეცების გარემოს იმაშიო. ბიზანდები ცოტა. მე რეგაიგე ჩემს ახალსო და უცხო შეხილვა თეთრი ცხენით ელვა მხედარი. თვალს მიიღო. მე მოიხედა და ბლუს ჩაჭანება არ იყო. არც ერთ ინგლის ფელი არ არისო არშემდა. არტო ეს სასწაული ახალო ეს არის. მე ეს კონდა დიდი სასწაულები დიდი ისინი. ალბათ აი არის კიდე ხომაზე სამი დიდი ძილი და წერილი და სკრიჩენებს შეხო. როგორი იყო მომავალი. არულსო სტატიზო და გულოსო და ბაბოს სიდა. დიდი სიყვარულით მას ფეხით მოსიარულეს უზახინი, იმიტომ რომ ათეულ და რამდენჯერ გზანდებოდით? 35-ჯერ გელათიდან თბილისში ფეხით. უშავეთეში ქვახშირიდა, ქვახშირიდა ფეხით დადიოდა. თბილისში ფეხით ჩავიდა. ამე ქვაზე ეძინა, ამე არუდინა, ესეი დაღლა არის ცება, დაღლა, კარგა ადამიანი, ყველა ფრანდი ეგელეზი. მონასტერში რო დავიწყე პირველად მოღვაწეობა, მაშინვე გავიგე მამა გიორგიზე, გავიგე უფრო ისეთი ლეგენდარული, რა თქმა უნდა, ლეგენდას ვეძახით ყოველთვის ისეთ საკითხს, რაც არაბუნებრივია და მატერიალურ სიმდენად არ ექვემდებარება მატერიალურ სამყაროს და გავიგე ესეთი რამე, რომ იყო ფეხით მოსიარული ადამიანი, რომელიც თბილისიდან ქუთაისში ფეხით დადიოდა, ან ქუთაისიდან თბილისამდე გაჩერებებს ერჩებოდა, იქ იძინებდა ხოლმე. ფეხით შეურულის ღვაწლი ეს ერთ-ერთი შრომა იყო დიდი მამა გიორგის. ეს იყო მოწამეობრივი შრომა. ადვილი არ არის ეს გააკეთო. თან ეს არავისთვის არანაირად ხაზგასმისთვის არ ხდებოდა, ძალიან მარტივად მიდიოდა ფეხით. სხვათაშორის მეჭოგნარშიც მითხრეს, რომ როდესაც მანქანას გაუჩერებდნენ და იღავენ, მე თვითონ მოვალო. იგი შემოდა მოვალ ფეხით. აბა წარმოიდგინეთ, რართული ეს ყველაფერი. გასამსახურებოდა, ესეც შრომა და ღვაწლი იყო, ესეც ლოცვის ერთგვარი ფორმა იყო, მოქმედებითი ლოცვის ფორმა იყო. ამ დიდი სულიერი მოძღვრის მოქმედებითი ლოცვის ფორმა. ფეხით გავლანაზე შემოდილია, ახლა თბილისში ჩახვიდა 2 საათში. ფეხით ხომ დიდი ხანი კიდევ თან დაიღებია რა. ეს დროც ეწირებოდა მამა გიორგის განღმერთს და ენერგიაც და შრომაც. ესე ცუცა იყო. საგმოთრთულა, ძალიან ადვილია გაზმზიმებულ 80,000-იან მანქანაში რომ ჩაგზანდები და 9 საათში იქნები. შეთვის საშუალო ადგილზე თან ეგრეთ წოდებული კონდიციონერი გაქვს შეთული და თან მე განიკითხავ ასეთ მოძღვარს. ეს თელჩვერო ფეხთი არა, დაჯოგაი არა, შრომაი არა, შენთვის იტირა, შენი შთამომავლობისთვის იტირა, ილოცა, იმარხა, იშრომა და შემდეგ გარდაიცვალა და შეთვა ხარ და განიკითხავ ეს არაფერთან შეიძლება. დაუშვებელი. ეგ დიდი შრომა ჰქონდა მამა გიორგის გაწეული. ფეხით შეარულის ერთ-ერთი ლოცვითი ღვაწლი აქ. შემოვიდა აქ ამერიზე მე. ბაგ თითქმის ესე იგი ერთი მილიონი ვასეთაში, 2 მილიონი ვასეთაში. გავლი. მაგრამ პაგნეში არ არის ის და თვალი. ერთი მომიყვა. მივდივარო. შემოთავ, ფეხით მივდივარო მანქანაოდა. მანქანას უცხარიო.
მანქანა მითხრა დაბძამი მამაო წავიყვანო. არა, არ მინდა. მე თქვენ გაგასწრე. გაია ორი სამი კილომეტრი გაჩერებული ეს მაგარი გაფუჭე ხოთა და ხომ გიტყარით გაგასწრე. მას ქონდა საშუალო, ხო მანქანებს უჩერებდნენ. წვიმაში, თოვაში, აი მამა გიორგი დაბძანდი მანქანა, მაგრამ არა. არავითაშან და ხუმრობით იწყო და მამა გიორგი მეჩქარება. ანგე იმას შეიძლება მანქანაში დამძარღო ჩამოსულიყო ქუთაისამდე, მაგრამ მას არ უნდა ესეთი თავისებური ცხოვრების სტილი ჰქონდა, თავისი რეჟიმი ჰქონდა, თავისებური მიდგომა ჰქონდა, ფლასთან, წირვასთან, ლოცვასთან, ადამიანებთან ურთიერთობაში და აიცი, ალბათ ეკლესია დღეს ჩვენ რო ვდგავართ, აი ამ ადამიანების დიდი დამსახურება, იმიტომ რომ ამათმა იმ შავბნელი ცხოვრების დროს, როცა ეკლესია ინგრევოდა, როცა ეკლესიაში პირველად საშუალებას არ გაძლებდნენ, როცა ღვთისმსახურს აბორტებდნენ, როცა ღვთისმსახურს ეს ისრი თვალით ხედავდნენ, ესენ დადიოდნენ. მისი მძღობის მოღვაწეობა იყო ნამდვილად რაღაც განსაკუთრებული, იმით რომ აი მხოლოდ და მხოლოდ ფეხით დადიოდა. და ის ამიტომ ალბათ წინაპრის ტრადიციას აგრძელებდა. რო ჩვენი წინაპარი მაშინ ტრანსპორტი და რამე არისო და არჯდებოდა იმ მაშინაში. აი მე ეს ჩემთან აღწახ, ესე იგი ეს ნათქვამი, რომ თბილისი რამოდენჯერ ფეხით აგვოზი იმიდან დასავლეთიდან თბილისი ფეხით მოვლიდი. რო გამიჩერებდნენ ის მაშინას რო არჯდებოდიო. დააკანა ვარ როდესაც მაგა ამას ეს მამა გაბრიელი და მამა გიორგი არიან განუყრელი სასწაულები საქართველოსში. მამა გაბრიელი და მამა გიორგი ორი დიდი მოძღვარი, რომლის ცხოვრების გაანალიზება, რომლის მიბაძვა სასულიერო პირისთვის არის საცხოვრებელი. გაბრიელი მასწავლა მე სამე კურსზე, ვეკავ სემინარიაში. მასწავლა ესე დეთ მოძრაობას, მოკლედებას, ესე ის უნდა გამოფიზები მე სამე კურსზე ვეკავ. და იყო მაგიო სამიგაცი გაცდა. აგლა რაცა იყო სასულიერო მე ნახეილება ის მე დამარცხა სასულ ამდო, ადამიანი როგორი სულა მე რევა ნახე. აუგლე გვაცერა და ისე მოვიწერო დაბალა. ორჯერა სულა სული დაზერეთი, ჩვენი ძიძაშვილი ჩვენ აკანავილო ძედამიწაზე ეიერა, ვიუკავს ყველა კარგად ესე. მე გულამწვარი ვარ ესე ქართულ საქართველოსი ძან. მოდი მე საქართველოსი და ჩვენ კიდევ ისიცა. ისი სახით გამდოთ ხოლმე ჩვენ აღრთობილი ეს მოძღვარი. ჩვენ ახალგაზრდა თაობა მიამაშინათ წაიკითხე ერთ-ერთ მშვენიერში, მამა გიორგის გამოცხადებულ მშვენიერში. мама леонти шვანი ამბობდა ივანე ღვთისმეტყველის დაძრის მოძღვარი და დიდი მოძღვარი დიდი ადამიანი რომ ახალგაზრდა სასულიერო პირებს მოუწოდებ რომ ამ ორი დიდი მოძღვრის ცხოვრება მამა გიორგი ბასილაძის და მამა გაბრიელის ცხოვრება კარგად შეესწავლონ მაგალითად გაიხადონ და აცხონებინათ ცხოვრებიან და გარშემო გადარჩენ რაიყო ალბერტი მოძღვრის ცხოვრების მთავარი კრედო, რაიყო მამა გაბრიელის ცხოვრების კრედო, რაიყო დიდი გიორგი ბასილაძის ცხოვრების კრედო, სიმართლე. სიმართლის თმა, სიმართლე პირუტყველი და თავდადებული. უშიშარობა, უხორცო, მსგავ, ვითარცა უხორცო, ისეთი უშიშარი იყო თვითონ მამა გიორგი. მამა გიორგი გვასწავლის, როცა სიმართლეს იცავ, მაშინ თვითონ ღმერთი გიცავს. როცა მართალი ხარ, სიკვდილისაც არ გეშინია.
რაც უფრო უახლოვდების სიკვდილს მითმედად გაძლიერებს ღმერთი. ქრისტეს მსახური არ შეიძლება ლაჩარი იყოს, გაიხსენეთ დავით გურამიშვილი. ხუცესი უნდა მამაცი არ თუ ჯაბანი მხრდალია, ხუცეს სარეთქმის ჭირში გაფეშევა სარეკალია. ის შამსაც ყავდა ქართულ ეკლესიას მამაცი ქრისტეს ერთგული სიმართლისა და სამშობლოსათვის თავდადებული მსახურები, რომლებიც ვერ გასტეხეს, ვერ დაიმორჩილეს, რომელთა ნაწილი მხოლოდ ღმერთის სასწაულით დარჩა ცოცხალი. სწორედ ასეთების ტანჯვა და ლოცვა ექაჩებოდა ერთსმერთისაგან, როდესაც ღმერთობაში იწირებოდა ქვეყანა. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო გაბრიელ ბერის ღვაწლი. ეს დიდი წმინდანი გმირულად ებრძოდა ბოროტებას. ის დიდი სულიერი მასწავლებელი გახლდათ, ამიტომაც ვერ იტანდნენ, მაგრამ ნახეთ, უბრალო ხალხი როგორ ყვარობს და ეფერება. გაბრიელ ბერი ჩავლილი მატარებელი ნუ ჰგონიათ. ღმერთი აწი განაბრწყინებს მას მთელი დიდებით და თან ყველას მოსთხოვს პასუხს მის დევნა შევიწროებაზე. იზეგემოზე გაბრიელის დევნას ვერავინ მიჩქონოს. ვერც მის ღვაწლსა და სწავლებას მიაჩუმატებენ ისე, როგორადაც ეს მაცურთ. გაბრიელის ცხოვრება უნდა იქნეს სათანადოდ შესწავლილი და უნდა განემარტოს ხალხს მისი ღვაწლის ძირითადი არსი. რადგან იშვიათად არის ცალკე აღებული წმინდანი, რომელსაც ეგზომ რთულ და ბოროტ დროს ასეთი მძიმე ჯვარი და მისია ეტვირთოს ერის ცხოვრებაში. მე ვიცი მამა გაბრიელის მონაპოლიდან ცალკე, სმენია მამა გიორგის მონაპოლიდან. უფალი ხო ამბობს, მეტარხად რაზომ დევნია და ქვედრია. რომელი დევნა და ციხე არ გამოიარა მაგალითად მამა გიორგიმ ან მამა გაბრიელმა. მოდი მაშინ შევადაროთ. არა მარტო მამა გიორგი და მამა გაბრიელის მოღვაწეობა შევადაროთ, იმიტომ რომ აქ შესაძლებელი თვით ზარბერია, იმიტომ რომ ორივე იყვნენ მართლა ქრისტეს განსახიერებები და მსახურნი და ორჩილი. მაგრამ მოდი შევადაროთ ერთი რამე. ჩვენ რას ვწმობთ დღეს ქრისტესთვის? აი ვისაც რაიმე თქვათ თავის გონებაში რაღაცა პრობლემა აქვს, ამ მამა გიორგი და მამა გაბრიელ, მამა და ბეთანელ ბერების სიწმინდეს, მათი დაცმენის, მათი მოღვაწეობის მიმართ, ხო უნდა ადამიანი ხო უნდა გამოხვიდე შეიძლება, აი შე რას აკეთებ? მამა გიორგი იხსენებს, გაბრიელს ახალგაზრდობიდან ვიცნობდი. ის ჩემზე 4 წლითა და 4 დღით იყო უფროსი. ძალიან უყვარდა სამშობლო და ქართველი ადამიანი. ძალიან მამაცი და ვაჟკაცური სული ჰქონდა. დევნა შევიწროება და შეურაცხყოფა მისი ცხოვრების თანამგზავრი იყო. ყოველივეს უდრწმენელად იტანდა და ითმენდა, თუმცა შეეძლო არც მოეთმინა. სულში ის არავის დაუმარცხები არც ადამიანებს, არც ბოროტებს. მას არავინ მოერევია. გაბრიელი ძალიან დიდი სალოსური ძალის და სიწმინდის მატარებელი პიროვნება იყო. ამავე დროს უკიდურესად თამდაბალი, კეთილი და ღვთისმოშიში. ის ბოლო ჟამის წმინდანთა გვირგვინია. დღეს ბევრს წერენ მასზე, მაგრამ ეს რას ეყოფა? გაბრიელის ყოველი დღე, ყოველი ნაბიჯი, სიტყვა და ლოცვა სასწაული იყო. სალოსების ბელადი იყო, მის მიერ გაწეული შრომის შეფასება შეუძლებელია ჩვეულებრივი ადამიანის გონებისათვის. იმდენად დაფარული და გაუგებარი იყო გაბრიელის ღვაწლი. გაბრიელ ბერი სულიწმინდის ჭურჭელი იყო, ის ღმერთის გამომლინების იმდენად განსაკუთრებული მოვლენაა, რომ ბოლომდე ამოუცნობიერ ჩება არა თუ ჩვეულებრივი ადამიანის გონებისათვის, არამედ დღეს მოქმედი თანამედროვე წმინდანებისთვისაც. ამიტომ გასაკვირი არც უნდა იყოს, რომ დღესაც გრძელდება ჭეშმარიტების მოძულე ძალების მიერ გაბრიელის დევნა, თუმცა სხვა ფორმით და სხვა შინაარსით. ის ღმერთის რჩეული იყო და ღმერთის შერაცხული.
мама Габриэль და мама გიორგი. გიორგი, ну იმდენი ხალხი მიიზიდა, რომ ამდენი ხალხი არ მიუზიდი არავის, არც ერთ პოპულარულ ადამიანს, არც პოლიტიკოსს, არც სპორტსმენს, არც მსახიობს. და რატომ მოხდა ეს? ხო, თან რელიგია ხო ისეთია, რომ რელიგია ისეთი რამ არის, რომ პირიქით შეიძლება ერთ მსახიობს შეიძლება უამრავი ხალხი უყურებს, გააყვეს, მაგრამ გააყვეს და უყუროს და მივიდეს და უსმინოს რელიგიურ მოღვაწეს, ეს მხოლოდ ღვთისგან ხდება. ესე იგი სული წმინდისგან, თორე სვანაირად აბა როგორ მიგიზიდავს. და მე ვფიქრობ, აქ საინტერესო რამე ხდება. აი როგორც მოციქულები, ისე ხო ძალიან უბრალო ხალხი იყო რა, მეთევზე წარმოიდგინე რა. მეთევზე, სუნი, თევზი, სუნიანი ხალხი, გაუნათლებელი, პეტრე, იაკობი, ესე საერთო გაუნათლებელი ხალხი იყო. არაფერი არ იცოდა, არ წერა კითხვა არ იცოდა. და აი ამ ხალხით მოაქცია ქრისტე, ესე იგი მთელი მსოფლიო. და წარმოიდგინე ხა რამდენი იდეოლოგია იყო მაშინ, ძლიერი, როგორი ხალხი ქმნიდა იდეოლოგიას და იმათ აჯობეს, ამ ტიტანებს. იმიტომ რომ მერთმა აჯობა, ის ძალით მოქმედებდა. ანალოგიური არის ზუსტად გაბრიელი და გიორგი. აი ეს უნდა დავინახოთ, რომ მათ თვითონ არც განათლება ჰქონდა, არაფერმა ღვთისმადლობა. და ამ ადმა მიიზიდა, აბა მიიზიდა. ეს აი როგორ ზუსტად 60 კილო ყვაწლის კაცი ხალხი იყო, ამა გაბრიელიც და ამაგიოს, აი ზუსტად 60 კილო ყვაწლის. ასე რომ ისინი არა მარტო ღირსი მამები, არამედ ჩემი აზრით 60 კილო ყვაწლის ხალხიც იყო, იმიტომ რომ ამ ურწმუნოების პერიოდში ამდენი ხალხი მიიზიდეს და მიიზიდა უდიდებს. ამა გიორგი საოცრები პიროვნება იყო. როგორც ჩვენ საოცრები პიროვნება აღსარებენ სალოსი გაბრიელი. ესე ნაი ამ ადამიანებს მე მაგალითად მივესტარი პირდაპირ. ანუ მე ძალიან დიდი შტაბი და мама გაბრიელთან იმართა ძალიან დიდი შტაბი სანტა როზას მონასტერში დაიყვანა სტუდენტი. მას ძალიან უშახება ჰქონდა მასთან და ისე რაღაც რაღაცებს იტყოდა мама გაბრიელმა, ვითარ მოგეჩვენებოდა რომ შეურაცხადიღო, მაგრამ არავითარ შეურაცხადა, იმას ძალიან დიდი სიბრძნე ჰქონდა იმის მაგონში და როგორც мама გიორგი ჰქონდა სულიერი ხედვა. ამგეთ ადამიანებს ისე სულიერი ხედვა ჰქონდა мама გაბრიელსაც და მომალმა მოიღო მასწავლებელი და მაგა რომ აი მეოცე საუკუნის 21 საუკუნის დასავლეთში მომალმა ყათუხა ისეთი სამოსები. мама გიორგი სალოსო ქართულად მსურდა და სტალიცია და ბერძნულად გერონდა არის ეგ იყო თან ცოტა სალოსოა ცოტა კი არა კარგად სალოსოა ხა უბრალოდ ის мама გაბრიელი ცოტა სხვანაირი ის იყო ის იგიჟებდა თავს ის ისე იგიჟებდა რომ მართლა ვერ გაიგებდი ადამიან ნორმალური იყო თუ არ იყო мама გიორგი ხა რაღაცებს გაფიქრებინებდა რა ასე რა ის სხვა რაღაცებს აკეთებდა რა ის კაცი ეს ეს სხვანაირი ის სხვა არის რა საერთოდ ესე იგი ეს ორი პიროვნება მსგავსება ჰქონდათ რა ესე იგი რომ ის აი შეიძლება შედარება რომ ესე იგი აი ერთგულების და საწუნების დაცვის და ის სიყვარულის мама გაბრიელი სალოსობდა. მსგავსება იყო სალოსობის мама გიორგიდანაც, გიორგის პრიდანაც. ასე მსგავსება იყო. ესე იგი, мама გაბრიელიდან და ზას, ესე იგი, აი სალოსობის შეხედულობის. ერთი ფაქტია რა, რომ ესენი ორივე იყო დიდი ბერები და დიდი მოღვაწეები და შეიძლება კი არა, დიდი სალოსები. мама გიორგი ნებისმიერ აი ამ ბოლო პერიოდში მაგალითად 80-90 წლებიდან მოყოლებული დიდი რეალური საშუალება ჰქონდა იმისი ვითარება ჰქონდა უფრო საშუალება და გარემოება რომ მას ამ ქვეყნიურ სრულიად დიდ კომფორტში ეცხოვრა ამ ქვეყნიურ დიდება არც აკლდა мама გიორგი არა ის არაფერს არ ნიშნავდა რა ამიტომ მე კიდევ მინდა თქვა რომ მე ვაღიარებდა წამს რომ мама გაბრიელი წმინდა სალოსი და ახალი мама გაბრიელი და мама გიორგი ბასილაძე არის ეს საქართველოს კიდევ მე თქვა რომ მეო ქვეყნი ჩვენს ერთ
გაბრიელთან ძალიან ახლოს ვიყავი სულიერად. ძმას მეძახდა. საერთოდ ადამიანებს მოყვასოთი მიმართავდა უმეტესწილად. გაბრიელის დამუშავება უცდიათ ეკლესიის იერარქებს, სამღვდელოებას, მონაზვნებს და ერისკაცებსაც კი. უსამართლობას ვერ იტანდა. საქმეზე ბევრჯერ ყოფილვარ მასთან ერთად. აი, ცნობილ პარაძეც მასთან ვიღავი. ასანთი მე მივაწოდე. მაშინ ხვდელიც არ ვიღავი. მე არ გამომაჩინა, თუმცა გაგებეს რა გამორჩებოდა. ნამდვილი გმირობა იყო, ადამიანური ხედვით უეჭველის სიკვდილი იყო, მაგრამ სულით მას ყველაფერი გათვლილი ჰქონდა. გადმოცემით მახსოვს, რომ ძმა მილაპარაკა აქ რომ მოვიდა, რომ ასე იყო, გვერდი-გვერდ ვიყავითო და ასანთი მე მივაწოდეო, რომ დაწვა იქ, რაც დაწვა რა მამა გაბრიელმა და სულ ერთად იყვნენ ბებო და სულ ერთმანეთი ძალიან უყვარდათ. და სიჩქაქებად ხიმას კიდევ ვიღე. ძალიან ხშირად ერთად იყო მამა გაბრიელი და ხეთ მოსიალულე გიორგი იმ პერიოდებში სანამ ესე იგი 83 წლამდე კაშიოთის და სიონის კიბეში ათენებდნენ დღე და ღამეს. მამა გაბრიელი დროშას რო ცეცხლი წაუკიდა იმ პერიოდში ესენი იქ იყვნენ, მაგრამ არ დაიჭირა. არ მონახეს, არ მოძებნეს. არ მიაქციეს ყურადღება, იმიტომ რომ არ უნდათ რომ თვითონ იმათ შიში კონდეთ ღვთის და ეხლა რა ვიცი ვერ გეტყვი. ფეხით მოსიარულე გიორგი რო იყო, მამიკე, გაბრიელი რო იყო, როგორი იყო შენთან? კარგად იყო. მოსმენ და გიორგი. ევედრე ქრისტეს აღმერთსა შეწყალბა სულთა ჩვენთვის. მოწამეთაში ჩავედით. ხელში აიყვანა გიორგიმ. ისე გაუხარდა ამისი ნახვა. აი, ღმერთი არ გტოვებს. მამა გიორგი და მამა არქიმანდრიტები იოანე ხეიძე და მაისურაძე იყო აი ეს 50-იან წლებამდე. მერე ისინი გავიდნენ და რაღაც ესტაფეტდასავით მამა გაბრიელმა გააგრძელა. და მამა გიორგი. შემდგომ გაბრიელი, შემდეგ მამა გიორგი. მე ესეც საოცარი და ალბათ ესეც არის ვინმე ისეთი, რომელსაც არ ვიცნობთ, მაგრამ გამოჩნდება. გაბრიელი, ესე იგი იყო ჩემი ესე იგი უახლოესი მეგობარი ციყვასაცაც. ერთ ის სახური გავდით. ერთ ის სახური. ჩვენთვის ეს პირობის შესუნდა იყოს. მაგალითი. მამა გიორგი და მამა გაბრიელი. მამა გაბრიელი და მამა გიორგი ჩვენთვის ეს განუყოფელი სასწაულებია. პირადად ჩვენთვის ასია. ხო და ერთადერთი ეს იყო რომ მე ვაბანავეთ მე და მამა ნიკოლოზმა მამა გაბრიელი თვითონ დაიწყო ყვირილი რომ ბანაობა მინდა ბანა აი ესეთი დრო იყო რა ფერისვალება ხო და აიხადა სულ და შევიყვანე ხა იქ ოთახში საწყობი აქვს მე მგონი რა ადრეთო სატრაპეზო არ ვიცი ზედაზენზე და ხო და იქ ვაბანავეთ ხო და რო ვაბანავებდი აი მაშინ დავინახე მამა გაბრიელზე რაღაცნაირი ნათელი ეგა რა თეთრი მოყვითალოფერი სხეულზე რა ესე და მეც მაშინ რააფერი არ ვიცოდი და ვიფიქრა რომ ეტყობა რა ხან ამხელა ბერია და ესეთი ესე უნდა იყოს მეთქი ეგრე იდგა ხო და აი მამა გიორგისთან ოთახში რომ შევიდე ეგეთი იქაც ესე ნათელი იდგა რა ეგეთი რაღაც იმას ტანიდან ასხიოდა ეს ისე ასხიოდა იქ ტანზე დავინახე რა ეგრე ხედავ მამა გაბრიელის ზე მითხრა რომ მამა გაბრიელიო მალე ავაო ზემოთო და ტაძარში დაკიდებენო როგორ წმინდანიო და ამაზეო ტელეგრამზე ვისაუბრეთო და როგორ მინდოდაო დღეს შენ მოსულიყავეო და მე და შენ ამაზე გვესაუბრაო გამიშვიო მეუბნებაო და მე გავუშვაო ქეთო და მითხარი მამა გაბრიელის ეკუთნის და წავამეთქი ზემოთ თქო და ხშირად ლაპარაკობთო, საუბრობთო ერთმანეთთანო და იცი რატო არ მინდაო მალე რომ წავიდესო. მე მალე წავალო, მაგრამ გაბრიელის მერე მეც მასთან ერთად ვიქნებიო და
მამა გიორგის ეს სიტყვები წინასწარმეტყველური აღმოჩნდა. 2012 წლის 20 დეკემბერს საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ მამა გაბრიელი წმინდანად აღიარა. იმ დღესით მამა გიორგი თავისი ამქვეყნიური სიცოცხლის მანძილზე უკანასკნელად იმყოფებოდა მოზამეთას მონასტერში. მალევე მამა გიორგი მამა გაბრიელთან წავიდა. ცერცეულ საქართველოში ბრძანდება და მე მწამსო ის არის ძალიან დიდ ნაცელში ბრძანდება მამა გაბრიელთან ერთად და მამა გაბრიელთან მას ერთმანეთში ძალიან უყვარდათ, აფასებდნენ, ისინი სულით გრძნობდნენ, რომ ორივენი ვერცის დიდი შვილები იყვნენ, საქართველოს დიდი შვილები, საქართველოზე მოჭიმნა ხულენი იყვნენ საქართველოს. წმინდანს ღმერთი ხალხს აჩვენებს და ხალხმა უნდა ირწმუნოს ჯერ და მერე ეკლესია ხდება კანონიზებას ახ ეს პირდა ეს ზემოდან არ ხდება ხოლმე. როგორც მამა გაბრიელთან მოხდა მე ეგრე მწამს, რომ ეგრე მოხდება რა, ესე მწამს და ხა. თანაჩენი ღვთისნება რა, როდის მოხდება რა მოხდება. ის ადამიანები, ვინც იცნობდნენ, ვინც ურთიერთობდნენ, ალბათ როგორც მამა გაბრიელთან, ვინც ახლობლობდა და დიოდა, ემოწაფებოდა და მე ეს 20 წელი მოღვაწეებს, რომ ეს მომხდარიყო, რაც მე მომხდა და ვინც არ შეეროდა, არ სწამდა, რომ მამა გაბრიელი წმინდანი იყო, გაცინოდა, განიკითხავდა, აბუჩად იგდებდა ხო, მაგრამ მე ზოგმა მოინანია და ხა აბრასიზეო და ხა ხო სასულიერო იერარქიის ყველა წრეში იყო ესეთი ამბავი, ხა სესია და ხო დრო უნდა რა, სერაფიმე სარველი 80 წლის მერე შერაცხეს წმინდანი და მეფეს რო არ დაეზალებინა სინოდისთვის არაცხავდა. ქართველი ხალხი მამაგლახას კარგად იცნობს. ის 20 წელზე მეტია ზამთარ-ზაფხულ ფეხშიშველად დადის. მამაგლახა ერთ-ერთი მათგანია, ვისაც ფეხით სიარულის ღვაწლის არსი და სირთულე კარგად ესმის. მამაგლახა ხო სიცნობდა მამა გიორგის და თავად მოგვიყვება, როგორ გაიცნო მამა გიორგი. გარდაიცვალა მამა გიორგი. რა ვიცი, ასე მოთმენა უფალმა, ეს არ იყო ჩემი არც ნებით, არც სურვილით ამ სიტყვების თქმა და უცებ ნათქვა მიიყო ეს ყველა ეს სიტყვები და მე მჯეროსვას ეს ახდებას და ასეთ სიტყვებით დაგვაწერინა, დამაწერინა როგორც მამა გაბრიელის, მამა გაბრიელის სიცოცხლის ბოლოს მიანიჭეს არქიმანდრიტობა, ასევე მამა გიორგის სიცოცხლის ბოლოს მიანიჭეს არქიმანდრიტობა. ეს ფაქტის მეტყველებს იმაზე, რომ მამა გიორგი არის გაბრიელ ბერის დარი წმინდანი. ფიქრობ, მამა გიორგი უფრო მალე შეირაცხება წმინდანად, ვიდრე მამა გაბრიელი შეირაცხეს. ეს იმაზე მეტყველებს, ამას მიანიშნებს, რომ მამა გაბრიელი წმინდანად შეირაცხოს მოუნდა ფაქტიურად 20 წელი. მაგრამ აი ამ წლებთან არის დაკავშირებული, რასაც ვამბობ მე ამ სიტყვებში, რომ ალბათ მამა გიორგი უფრო მისი წმინდანად შერაცხა უფრო ადრე მოხდება. ალბათ ის იმდენი 20 წელი და რაღაც არ დაჭირდება. ასე რომ მამა გიორგი არის დიდი მოღვაწე. კაცი, რომელმაც მთელი ცხოვრება გაიარა ფეხით მოსიარულეს ეძახდნენ. და გონი 38 ჯერ არის ხო ფეხით ჩამოსული თბილისში, როგორც მე მახსოვს. მამა გიორგი ახლა რაც შეეხება მამა გიორგისთან ჩემს ურთიერთობას და გაცნობას, ეს არის უბრალოდ ზუსტად ის სიტყვები, რომ რაც აიმ წიგნშია აღბეჭდილი, ორჯერ პირველად ყდა როგორი ამის ეს ორივე მხარე და მერე უკვე ბოლო ის არის, სადაც არის აი ასე მამა გიორგის საფლავთან ვარ და არც რაც არის ის არის ჭეშმარიტება, რომ მამა გიორგი ვერ შეიცნო ჯერ კიდევ ქართველმა ერმა.
კიდე გაიცებ ისე გავიმეორებ. როგორც мама გაბრიელი ვერ შეეცვლა იმ პერიოდში, როცა აი აქ ჩვენ შორის იმყოფებოდა, დადიოდა და ცხოვრობდა ჩვეულებრივად როგორც მოკვდავი ადამიანი. თუმც უფლის წინაშე უკვე ის წმინდანი იყო. ასე ვამბობ რომ მამა გაბრიელს სადარი ყავს ჩვენ წმინდა გიორგი, რომ როგორც мама გაბრიელმა იცხოვრა და იღვაწა თავისი ცხოვრება, ისე იღვაწა мама გიორგიმაც ფაქტიურად და ისე იცხოვრა უფლისადიდებლად და ჩვენი სამშობლოს გადარჩენისათვის ლოცულობდა და იბრძოდა ყოველი ქართველის გადარჩენისათვის კიდევ. და რა შეიძლება კიდე დაამატო ამას, ისრო დიდი მოღვაწე იყო, სულიერი მოღვაწე იყო და რომ კაცმა მთელი ცხოვრება უკვე ამდენი წლის იყო და მაინც ფეხით დადიოდა. ღმერთი რა ძალასაძლევდა, როგორ აძლევინებდა. იმ ისეთ ღვაწლში იყო, რომ მას თითქოს ვერც შეიცნობდნენ და ეს არც მიკვირს, რომელი წმინდა мама შეუცვნიათ, რომელი მოღვაწე შეუცვნიათ და ვის არ დევნიდნენ. გავიხსენებ мама გაბრიელს კიდე, რომ როგორ დევნიდნენ мама გაბრიელს. და დღეს ალბათ ის სასულიერო პირები და ეპისკოპოსები ზუსტად ეხლა არ ვიცი როგორ ფიქრობენ, ალბათ იძულებულნი არიან რომ აღიარონ мама გაბრიელი, თორე მათ სულში და მათ გულში კიდე რა ფიქრებია და კიდე რა არის, არ ვიცი. ასევე იყვნენ დევნაში, ყავდათ мама გიორგი. დიდება უფალს, უფალი ხო იფარავს ყოველთვის თავის შვილებს და ასე დაეფარა мама გიორგის. თუ ვინმე იმას ფიქრობს რომ мама გიორგი ან მოვიშორეთ და ეს ჯობია მათ შეინანონ, უბრალოდ ამას ვიტყოდი, შეინანონ ის ცოდო, რაც მის წინაშე აქვს ჩადენილი და ღმერთს პატიებას თხოვონ და мама გიორგის შეესთხოვონ პატიება. რამე თუ მათ არ იციან, რომ ამისათვის საჯელია, აი ეს მინდოდა რაც შეეხება мама გიორგის აი დიდ ადამიანს, დიდ მოღვაწეს, დიდ ჩემთვის უკვე წმინდანს და კაც, რომელმა მთელი ცხოვრება შესწირა უფლის და სამშობლოს სიყვარულს. მისთვის იყო ორი ცნება, როგორც ყოველ ქართველს უნდა იყოს ორი ცნება, უდესი ცნება. სიყვარული ღმერთსა და სიყვარული მოყვასს, ესე იგი სიყვარული სამშობლოსი. თუ არ გიყვარს სამშობლო, არც მოყვას იყვარება. და მადლობა мама გიორგის, რომ აი ესეთი ადამიანი იყო ღმერთის შვილი, ნამდვილი შვილი იყო ღმერთისა და რომ არსებობდა. ჩვენთან რომ იმყოფებოდა და ჩვენ რო შეგვეძლო რომ მასთან ვისულიყავით. აი ამისაც უხდი მადლობას мама გიორგის და პირველ რიგში უფასუხდი მადლობას რომ ამის დღეს იგავხადა რომ мама გიორგი ყავდა საქართველოში. ქართველს ყავდა ასეთი დიდი მოღვაწე мама. სადარი და მსგავსი мама გაბრიელისა. თუმცა мама გიორგი ჯერ წმინდანად არ არის შერაცხული, მაგრამ პირადად ჩემთვის ის წმინდანია უკვე. და ასეც მოიხსენებ წმინდა мама გიორგი. როგორც мама გაბრიელს. мама გაბრიელს წმინდანად არ მოიხსენიებდით. აი მე მინდა ერთი რამ გავიხსენონ, როცა მორჩილებაში იყო მეუფე თადეოსთან, ხო? მაშინ რო მივტრიალდებოდ ხოლმე мама გიორგის სურათთან მე და მეუფე და დავიწყოთ. აბა ერთი უგალობთ мама გიორგისო. ხო. ღირსო мама გაბრიელე ვედრე ღმერთსა ჩვენთვის და ეს ახლა ეს გამახსენა და ასევეა мама გიორგისთან ღირსო мама გიორგი ვედრე ღმერთსა ჩვენთვის ჩვენი სულების გადარჩენისათვის ჩვენი ქვეყნის ჩვენი სამშობლოს გადარჩენისათვის და იმისათვის რომ საქართველოს უფალს გაფრთხინებული შევაგებოთ ისე გვაცხოვროს და გვაღვაწოს სულიერად და ხორციელად უფალმა.